ლარი, გლობალ ბირჯორჯია 42 მილიონი ლარი, არგო 30 მილიონი ლარი. შემცირებული საექსპორტო მაჩვენებლების ფონზე დავინტერესდით რა ხდება ადგილობრივ ბაზარზე მაშინ, როცა მთავრობა ეკონომიკის აღდგენაზე საუბრობს. ლუდის ბაზრის მსხვილ და საშუალო მოთამაშეებში ადგილობრივ ბაზარზე მდგომარეობა და დეფიციტებისკენ იცვლება. თუმცა ამის პარალელურად გაძვირებული ნედლეულის, ლოგისტიკის და კომუნალური გადასახადების, ასევე ლარის კურსის არასტაბილურობის ფონზე მათ ლუდზე ფასების კორექტირებას მოუწიათ. ზედაზენი, რომელიც ბაზრის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშია და ყველა სეგმენტზე გათვლილ ყველანაირი სახეობის ლუდსაწარმოებს, აღნიშნავენ, რომ ადგილობრივ ბაზარზე გაყიდვებში ზრდა აქვთ, რაც რებრენდინგმა, ახალი ჩამოსასხმელი ლუდის გამოშვებამ და სწორმა მარკეტინგულმა კამპანიებმა გამოიწვია. ძირითადი გაყიდვები ეკონომ სეგმენტზე და ჩამოსასხმელ ლუდზე მოდის. ფასების ზრდა მოუხდათ, თუმცა არა ეკონომიკურ კრიზისთან შესაბამისი რიცხვებით, რაც კომპანიამ საკუთარი მოგების მარჟის შემცირების ხარჯზე შეძლო. პირველი კვარტალზე ზრდა იყო, თუმცა ეს ზრდა იყო 5%-ის პარალელში, ანუ არ იყო აქ მნიშვნელოვანი ზრდა. მეორე კვარტალი შეიძლება ის და შეიძლება შენარჩუნდა 5%-ამდე ზრდას ვიძახი ისევე. მიმდინარე კვარტალი რომ შევაფასოთ, ესე გამოდის, რომ ეს მიმდინარე თვეში არის ძალიან კარგი და უკვე სადღაც 10%-იანი ზრდა გვაქვს დაერთვაში მაგალითად რა. ანუ საბოლოო ჯამში რომ შევხედოთ რა, სადღაც საშუალოდ ალბათ 5%-იანი ზრდა იქნება ადგილობრივ ბაზარზე. ცხრამთაში, რომელიც ჰორეკა სექტორში შემავალი კომპანიაა და ის როგორც ქილის, ასევე ჩამოსასხმელ ლუდს უწევს რეალიზაციას, აღნიშნავენ, რომ ამ სექტორის გააქტიურება ლუდის გაყიდვებზე ზადებითად იმოქმედა. მოთხოვნაც გაიზარდა. ფასები გაზარდეს, თუმცა იმ დონემდე, რომ ლუდი ყველა სეგმენტისთვის ხელმისაწვდომ პროდუქტად დარჩენილიყო. ჰორეკას გააქტიურებამ რაღაცნაირად ეს ასე ფასების გაზრდა დააკომპენსირა, იმიტომ რომ მოთხოვნა ამ ჰორეკაში გაიზარდა. და ნუ მეტნაკლებად შემიძლია ვთქვა, რომ 2019 წელს ის მონაცემებს დაუბრუნდა, სადაც 20%-იანი ჩამორჩა. Ну ეს თუ ვისაუბრებთ ჩვენ თანხებში, ლიტრებში თუ ვისაუბრებთ, ლიტრებში უფრო შემცირებულია. ზაფხული სეზონის დაწყებამ, დამატებითი ობიექტების მოძიებამ და ტურისტული ნაკადების გამოჩენამ ლუდის რეალიზაციის ზრდა გამოიწვია ქვევრის ლუდის კომპანიაში. ძველნიშნულზე დაბრუნებაზე კითხვა კომპანიის დამფუძნებლისთვის ღიმილის მანგურელია. მიაჩნია, რომ ამ მაჩვენებლის დაბრუნების წლად 2022 წელს კი არ განიხილება. თუმცა ბაზარზე პოზიტიური დინამიკის გაგრძელების შემთხვევაში გაყიდვებში კარგი შედეგის მოვლენი აქვს. კარგი დასაწყისია იმასთან შედარებით, რაც იყო. თუ ასე გაგრძელდება, მე მგონი ეს ყველაფერი ძალიან კარგი იქნება და წელი ძალიან კარგად დამთავრდება და ამიტომ მაგის იმედი გვაქვს, რომ იქნება ამენაირად ეს შენარჩუნდეს, ეს ზრდის კლება რო არ იყოს, რა თქმაც ის როგორ სავართ ეხლა ამ ეტაპზე, ესეც არ იქნება ცუდი, იმიტომ რომ ამ გარდამავალ პერიოდს გულისხმობ ალბათ ბევრი კარგი იქნება რა ჩვენაი პატარა საწარმოებისათვის, რომ მათ მოახდინონ მომავალ წლისთვის უკვე სრული დატვირთვით ოპერირება. კომპანიების წარმომადგენლების მოლოდინია, რომ არსებული ეკონომიკური გარემო თუ შენარჩუნდება, ლუდის ადგილობრივი ბაზარი წლის ბოლომდე დაახლოებით 5%-ით გაიზარდება. თუმცა ამის პარალელურად რჩება კითხვები, როგორ შეძლებს სახელმწიფო COVID მდგომარეობის გამოსწორებას და შეზღუდვების მექანიზმის ჩამოყალიბებას.